Am წუთებში ახალციხის პოლიციის სამმართველოში მიმდინარეობს ქართული ოცნების ასპინძის შტაბის აქტივისტის მერაბ ზაქაიძის დაკითხვა. Სამართალდარღვევის მუხლი არის აღძრული ზაქაიძე 2002 წელს გორში შეძენილ 200 ტომარა ფქვილის საფასურის თანხის ნაწილს ედავებიან ზაქაიძის ადვოკატის გიორგი ჩვარიძის განცხადებით ბრალდება უსაფუძვლოა. Politikuri ზეწოლა, ანუ ფსიქოლოგიური ფაქტორია ეს, რომ აი პოლიციაში დაიბარეს, აი დაკითხეს, ვინაიდან ეს აქტიური წევრია, აქტიურად მოვაწეობს ასპინძის რაიონში, ცხობის დასანახად.